Ранда видео спонсорია Hell Story. აღწერაშია ლინკი. აქ გადახოთ მე პარტნიორში, გამოიყენეთ პრომოკოდ SABEX. კონფერმ დააჭეთ და მოგეცემათ 60 ცენტი იზიზე. ამ 60 ცენტით გადახოთ მე კლასიკ შენ კონფლიპზე ორნაირი სათამაშო გეიმ მოუდები. ვისაც გეიმლინგი შეგიძლიათ ითამაშეთ და რა ვიცი მინდა წამეტები გისურვოთ და გამოიტანეთ მე და რა ვიცი ხალისეთ ამ სკინებით რა. ეხა კი მოდი. მოგესალმებით როგორ ყოფილი დღეს მე წარმოგიდგენ CS GO Wingmas Lukichas-თან ერთად. სალამ. ისა, ხო ესე იგი, დღეს თამაშობთ ახალ მაპზე. Ну, кай мапია რა, ერთი ოჯები თამაშა და. ოი, ახ. გონდა გურხა. ან. ხო და რას ვამბობთ რა მოკეთ ლუკიჩა თუ ვინმე მიცით აუჯიმაყურ ვინც ახართ გეცოდნებათ ადრე ფორტნაიტში თამაშობთ ხომ ერთად და რამე და მაგრამ მე უბრალოდ გაანება რაღაც თამაშებს თავი და მეც სხვა თამაშებს გადავიდე და აღარ ვიღებ ერთ ვიდეოებს ასე რომ რავი ზოგიერთ შეიძლება გაგახსენდეთ რა ვინ არის ლუკიჩა და რამე ადრე მეწერა სასტა Game Legend ალბათ ახო Game Legend გეწერა ადრე ერთხედავ. თხილად? შეთა ხო არ არის. არა, ჩემთან ჯეჯებით არავინ არ არის. აუ, ხედავ, ჩემთან არის, ჩემთან. აუ, გამატყა. კალაშა აქ. აქ გამოვა? აუ, მანდ გამოვა. კი, მოდის. რატო? არ რაკ თქო? ვაიმე. ეგარი ბრატ, პისტოლეტის ისავარ ღმერთი. ვაიმე 30 ეჭვი დაგკლჭი, რა ნუბი იყო ბრატ, დებილი იყო ეს. კაი, გაციეთ რა ეს ნუბი ხალხი, გაციეთ. მომისმინე ხა, მე აქეთ წავა და შენ მანდ ეცად. აი. შეიძლება ორივე. მანდ არის? ეს ლოვა, ეს ლოვა. აუ, ამას ვერაფერი გავარტყი. როი? აუ, 50 დავაკელე. მე ჩერწამ ტაქტიკა თაიმაუტს აღარ და მოვალი ხა ვერ წამოცა და I think the girls with their nails done. Manda Luka. Aya. Isha Vikari. Very good. Echa. Aki na khoitse gots gara. Tu ara azer ekhra kho vobshe. Ok. Ho. Kai me tsamaqe. Ai. Itsi es mapi ratas. Kho erti orjebi tamashi. Примзера. Акит. Да перегрегади. Ай, ак. Оу. Ра. Вот так. Дай мадари. Макари уардеба, эса. Идёс просто. Это аучо цеся, тамаш. Я дес мапи. Угне могилиш мамсо. რა გიჟი ვარ, აღიარეთ ხახო, რაი გიჟი ვარ, კლაჩერი ხო ვარ, ხა აღიარეთ. How simply really plays. ვიავიდან გავდივარ. კაი. სარიელია. აა, ერთი. აუ ბიჭო, სულ როგორ მარტყავს გიჟი ხო არა, თავში მარტყავს იგივე. ძიძ მეორედ გამარტყა თავში. ვაღარი შედა, ვაღარი შედა. ეს არა მოვიდეს. Very good.
გამოიკითხა. შემდეგ. ბიჭო, აი, ვიცი რა ძმაო თამაში რა და რა გავაკეთო, აი, რო ვიცი ეხა. ანუ ვიცი რა ხო ხდები, დავამუღამე რა, კარჩე. შემოფასე ეხა, ჩუმად რო ხარ, ბიჭო. ხილოთ. აუ, მაგან დამახსოვრე, შეიძლება და შოტგანი ამარყა. უკან აქ დამოდგება ესე? ხო, მაქსიმუმ დაგადგება, ხილოთ. ნუ შორს იქნება და ვერ გამარტყავ წესით. აი, აკაც დაიწია. აა, აკა, აუჩ. ორ 60 გავარტყი, მარ დაიკიდე. 60 გავარტყი. ცეზგოს ამდენ საათს თამაშობ? დაახლოებით. საათი? ხო. თუ რამდენი ხანი? ხო, რა, ნუ ერთ ეგივე. რავი, დღეში ალბათ 1-2 საათი. თამაში რა 1-2 საათი გაგონდა. 80 გავარტყი ერთს. ბიჭო! Mhm. Торо ისე кай ხანია თამაში. ოპოპო, მოუწოვი და მინდეს, მოუწოვი კი არა. შეთა, შეთა, შეთა. მოდი რა დამელდე. ცოტა ხან დაიმალე. გამო გამ. უკან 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 მე რა დროს ტენი. ვაი მე რა დროს გადაუტენე. მოგვიპარა ის არასწორი. რა დროს გადაუტენი არა და. ის არის 50 საათი რო ამაკიხა. ჩემთან ერთი, ჩემთან ერთი. ცხილად. ეხშება აუპეს ფული კონდა თავს. 90-ია გარტყმული 90-ი. ეს რომ პისტოლია და უკნე არ მოგეპაროს. არა. უკან გვერდზე გაიხედე. აუ, რა кай მომენტები მაქვს რა. ერთი არ არის, მეორე გავარდნა არის და რაღაცა. აი, მათ ორი ეს ოპერაციის ის აქვს. ბაცლპასი და ოპერაცია აქვს რა ჩათო. აი, ვიჭი. გამო, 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 გამო. ანდა მოიჩადე. მე აქედან შევდა, მოიჩადე. ჩუ. მე აქედან გავა, მოიჩადე. რადგეს არ მითხარი? ლოვა, ლოვა, უნდა მოსულიყო ლოვა. რამდენი HP? 85. ბიჭო, რა, ეგ არის მოგებული ხელი რა. ეხა ეს ხელი არ უნდა წააგო და მოგებულიო ჩათვალე. გამოვიდა. მოტოში გამოვიდა. 4 გავარტყე რა. მოკლა. ხო. რამდენი ხო? რუით რა, ნიჩე დაანთარ ძალიან კარგი იყო. ძალიან მაგარი მაპია უნდა ვაღიარო, ანუ ხო, კიდე ვინც არის თვით მეგობრებო, ნუ თაი იყო, ნუ ნორმალური იყო რა დამეოსა. ნუ ვინც არის მეგობრებო, რეალტუ ამოიღეს. ჯიჯი ლუკიჩ. რეალტუ ამოიღეს იქიდან ვინგმანებიდან და ცოტა გატეხა, მაგრამ არ აუშავს. გვარდი ჯერჯერობით ეს დანჩნა, ანუ ელისონი არ ვიცი რა, თუ ელისიონ. მაგრამ გვარდი ძალიან მაგრად მომეწონა. ერთი ოჯები თამაშე ადრეც სტრიმზეც და ერთ-ერთი კარგი ის არის მაპი, მაგრამ მომეწონა და რავი,
დამიწერეთ რას ფიქრობთ ამ მაპზე კომენტარებში, კარგი მაპია, გითამაშეთ თუ არა ეს დამიწერეთ და ოკეი, დაგეშლებით მეგობრებო, ყველა დღეს მე რა დღეს მე წარმოვიდგენთ ბრატ. დაგეშლებით მეგობრებო, ყველას ახლა და რავი, ლუკიჩ სახი აღწერაშია, ჰელსტორის ანუ სპონსორის ლინკი აღწერაშიც არის. გამოიწერეთ იმაზეც გადადით, გამოიყენეთ რეფერალი და რაღაცები და რავი, თქვენც დაანჩენ ყველაფერი და კარგად იყავით ახლა და გნახოთ შემდეგ ვიდეოში. ჩაუ ჩაუ.